თბილისის რა ახალ წლად. არის რა. ისე რა გადარჩა ზევ უკვე ახალი წელია. აბა ირაკლი გახსოვ შარშან ახალ წელს. მე ანანო, ხო, თამარი და მარიკა შევიპარეთ შენთან სახლში და შენი კოლექციიდან მაგარი ვისკი მოვიპარეთ და დავლიეთ. მახსოვს როგორ არ მახსოვს? გლაზგოდან ვათრიე ეგ ვისკი. ხო და მოგვიყევი რა ირაკლი, ჩვენ არაფერი აღარ გვახსოვს. ისე ამბობენ ახალ წელს როგორც შეხვდები, მთელი წელი ისეთი გექნებაო. ხო. ხო და 12-ის ნახევარზე რო გახვალ სახლიდან. ორ საათამდე არ დამენახო. აუ ირაკლი, მე ვარ ძალიან მაგარი მეკვლე. ისეთი მაგარი ფეხი მაქვს, ვის ოჯახშიც შევალ, ყველგან მატებაა, ხო? ხო, ყველგან მატებაა, სადაც შევალ. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.